25 მარტიდან ფოთის ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო კლუბში ოთარ ხომერიკის ხსოვნისადმი მიძღვნილი საჭადრაკო ტურნირი გაიმართა. სამ სხვადასხვა ტურნირში 75-მდე ფოთელი მოჭადრაკე იღებდა მონაწილეობას. ტურნირი 30 მარტს დასრულდა. საპრიზო ადგილზე გასული მოჭადრაკეები მედლებითა და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. პირველ ადგილზე გასულ მოჭადრაკეებს მედლებთან და დიპლომებთან ერთად თასებიც გადაეცათ. Ჩვენს ქალაქში კიდევ ერთი კარგი ღონისძიება გაიმართა ოთარ ხომერიკის სახელობის ტურნირი. მართლაც ეს ადამიანი იყო, რომელმაც ქალაქში წლების განმავლობაში უდიდესი წვლილი შეიტანა ქალაქში სპორტის განვითარებისათვის. ბატონი ოთარი იყო სპორტკომიტეტის თავმჯდომარე და ზუსტად ჭადრაკის სკოლამ მიუძღვა მის სახელობის ტურნირი ქალაქში. ეს არის ტრადიციული ტურნირი, სადაც მონაწილეობდა 70-ზე მეტი ბავშვი და მიხარია, რომ ჩვენ ქალაქს აი პატარა ბავშვების სახით ყავს ახალი მომავალი. Თავობა და ასევე მინდა სკოლას მიულოცო ჩვენი მოჭადრაკების წარმატება გორი გოგონა რომლებიც გავიდნენ მოქალთა უმაღლეს ლიგაში ესეც ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატებაა და რა თქმა უნდა ჭადრაკის სკოლა არის ჩვენ ქალაქში ერთ-ერთი წარმატებული სკოლა რომელიც საკმაოდ კარგ შედეგებს დებს 25 მარტიდან მიმდინარეობდა ჩვენს ქალაქში ოთარ ხომერიკის მე-18 მემორიალი სადაც ძირითადად მონაწილეობდნენ ჩვენი ადგილობრივი მოჭადრაკეები მთლიანობაში 74 მოჭადრაკემ ითამაშა მემორიალი ალის პროგრამით ჩატარდა სამი სადა სხვა ტურნირი 7 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის 9 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის და ასევე ღია ტურნირი დღეს გამართა საზემო დაჯილდოება დაჯილდოვდნენ საპრიზო ადგილზე გასული მოჭადრაკეები ყველა კატეგორიაში როგორც გოგონათა ასევე ვაჟთა შორის მათ გადაეცათ შესაბამის ხარისხის დიპლომები მედლები და თასები საჭადრაკო კლუბში ხშირად ეწყობა შეჯიბრებები რომელშიც 100-მდე ფოთელი წარმატებული მოჭადრაკე იღებს მონაწილეობას და მსგავსი ტურნირები სამომავლოდაც იგეგმება.